90-იანი წლებია, ის პერიოდია კაკრას, კრედიტები რაღაც ეგეთი რაღაცეები საერთოდ რო არ არსებობს, ძალიან ძნელი საჩალიჩო. თბილისელმა აფერისტმა სიმონ რაღაცა მაქინაციები იჩალიჩა ბანკებში და $50,000 მოხსნა რა. ან დვიჟენიის მოყვანა უნდა, ჰაი ჰუი რამე და ძმაკაცი ურეკავს სიმონ, კაროჩეო სამართალდამცავთა ორგანოების წარმომადგენლებიო, ჰაუ რა ძნელი სიტყვაა. მამე სინონიმი კი ვიცი, მაგრამ ამ დროში რა უვალი სათქმელია ჩემ. არ მინდა ეს შენის თავი მაქვს ხო და კაროჩეო რა თანამშრომლებიო, ესე ჯობია? რავი, ალბათ ხო და თანამშრომლებიო საქმის ყურში არიანო ძმაო, ეხლა ბილეთი აიღეო, სადმე გაფრინდიო სიმონ და სანამ შენ არ იქნები დვიჟენიას ჩვენ მოვაგვარებთო, თორე ურეჭველი დაგკეტავენო სიმონ და შანსი არ არისო რა, უნდა მოხიო. აიო, ამა ბაზარი არ არისო, მივარ და აეროპორტში პირველივე ბილეთი რაც იყო საუდის არაბეთზე აიღო როჟამ, მაშინ ვიზა არ უნდა და ალბათ ეხლაც არ უნდა ხო და კაროჩე რა იტოგში ჩაფრინდა საუდის არაბეთში სიმონ. შუა აეროპორტში დგას როჟა ფული აქვს ჯიბეზე რა, დვიჟენია უნდა რამე აი ჰუი და გახედა სიმონ ბიჭო ყველა ჩადრებში არიან ქალი ან კაციანად დაფარულები სიმონ და პარანჟები რა. ქალი უნდა რა როჟას რა და პირველივე რა ბოლე-მელე ნორმალნი ფიგურის ქალი ცოტა ნორმალური რაც ამოარჩია ოპა ხელი შეუყო და ამ ქალმა დაიწყო კივილი წივილი და აბა მოვარდა სიმონ ეს სამართალდამცავთა ორგანოს თანამშრომლები, სინონიმი არ გვინდა. კაროჩე რა იტოგში თანამშრომლები მოვარდნენ, ამოუგნიხეს ხელები სიმონ შეაგდეს მილიციის მანქანაში და კაროჩე რა შაფიორს ეუბნებიან, დამსჯელი ფორმა აქვთ იქ ეგეთი ალბათ. მე-60 კილომეტრზე წაიყვანო, მოტყნაო და ჩამოაგდებო სიმონო რა. შაფიორი ისპანლიწელია რო ეს წყალიზე კიდია სიმონ ისეთ პარანჟაში. ჩადრებში რამე თავზე არაფატი ახურია ბუბლიკი სიმონ წვერი ესეა გამოპარსული სუნიანი ეხა აქლემიდან ახალი გადმომჯდარია იასნია და ბაზარი არ არისო კაცო აი ბალამ ბალამ სიქირამ და ქოქა წავიდა რა როჟამ და აუ ეს გადაირია ჩემი როჟას ამხელა ფული აქვს ჯიბეზე რა ვალია ჩემი დედავადირე სიმონ და როგორ გინდა რაზე მოდი რა რომ ვიღაცას თავი ახმარიო და კაბინიდან კუზავამდე რა პატარა ფორთოჩკა არის, გისოსებიანი და ხელი გაუღო რა. ჯიგარო, კაროჩეო, $1000 გაცლევას. ნო, მომტყნაო რა, კაცი არ ხარ, რომ ბოზიშვილი ვიყო, სიმონ. ჩვენთანო კაცო ესე წყდებაო, წყდებოდაო, ბოდიშს მოვიხდით თანამშრომლებთანო და გამიშვიო რა, ჩემი ნედავატირეო რა, მომივიდაო იაღლი შაფიორს ყალიზე კიდე ისპანიწელი მასტე. აი ბალამ ბალამ სიქირამ დალში აგრძელებს. აუ გადაირია ჩემი რა ვალია ამხელა ფული ჯიბეზე. ხელი გაუყო სიმონ $3000 გაძლევა. მე რა მოსატყნავი ვარო, ბოზიშვილი ვიყო, გამიშვიო რა კაცი არ ხარო ჩვენთანო ჩემი და $3000-ად 2 კილო წამლით უშვებდნენო, ბოდიშს მოვიხდი ხო და ამა ღლეზე მგიდია კაც. აი ბალამ ბალამ სიქირამ აგრძელებს და გადაირია იქიდან რა, უსი ტორმოზი სიმონ და ჯოხი დაუქნიეს თანამშრომლებმა ხელი აგრეხი ამოგრეხილი კარები გააღეს და მეორე მასტი შემოაგდეს შაფიორს ეუბნებიან. ამას წაიყვანო მე-60 კილომეტრზეო დაბრიდავ და ჩამოაგდებო სიმონო რა. ბაზარი არ არის შაფიორმა გააგრძელა. აი ბალამ ბალამ სიქირამ და ეს დაფიქრდა ჩემი დედავატირი აიჭრა და შაფიორს ხელი გაუყო. ეხლა მომისმინეო ჯიგარო. ძალღონე მოიკრიბეო და არ დაგავიწყდეს ჩემი დედავატყანა. მე ის ვარო ხო იცი რომ მოსატყნავი რო ვარო სიმონ.